საქართველოს ნაკრების ძალოსანმა ანტონ პლესნოიმ ტაილანდში მიმდინარე ძალოსანთა მსოფლიოს ჩემპიონატზე ატაცში ოქროსა და ბრინჯაოს მედლები მოიგო. პლესნოიმ ატაცში პირველ ცდაზე 172 კილოგრამი ასწია, მეორე ცდაზე უკვე 177-ს მოერია, ხოლო მესამეზე 191 კილოგრამი დაძლია და საუკეთესო შედეგი აღმოჩნდა. ასევე მან მედლის მოპოვება აკვრაშით შეძლო, მან სამივე მისვლა გამოიყენა და მეოთხე ადგილზე გავიდა. ორ ჭიდის ჯამში კი 394 კილოგრამით ბრინჯაოს მედლის მფლობელი გახდა. ეს საქართველოს რიგით მეორე ოქრო მსოფლიოს ჩემპიონატზე 23 სექტემბერს ოქროს მედალი ატაცში რევაზ დავითაძემ მოიგო, ხოლო ორ ჭიდში იგი ბრინჯაოს მედალს დასჭირდა.